თბილისში ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი კანდიდატების ვინაობა უკვე ცნობილია. კანდიდატების საზოგადოებას დღეს საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ და თბილისის მერმა თავად წარუდგინეს. მთაწმინდა არჩილ გეგენავა, ქრწანისი დავით საყვარელიძე, ვაკე გიორგი კარბელაშვილი, საბურთალო ანდრია ურუშაძე. ნაციონალური მოძრაობის კანდიდატების უმეტესობას ყოფილი მინისტრები და მინისტრის მოადგილეები შეადგენენ. ოპოზიციის ნაწილი ნაციონალურ მოძრაობას ძლიერ კონკურენტად მიიჩნევს, ნაწილი კი მათ სისუსტეებსა და წარუმატებელ პროექტებზე საუბრობს. ჩვენი ამოცანა მეტი სარგებელი ჩვენი საზოგადოებისთვის. ხალხისთვის მეტი სარგებლის მოსატანად თბილისში მაჟორიტარობის 10 კანდიდატი იბრძოლებს. შესანიშნავი 10-ეული ასე უწოდა თბილისის მერმა ნაციონალური მოძრაობის რჩეულებს. თაწმინდა არჩილ გეგენავა, კრწანისი დავით საყვარელიძე, ვაკე გიორგი კარბელაშვილი, საბურთალო ანდრია ურუშაძე, ისანი გიორგი ვაშაძე, სამგორი მიხელ მაჭავარიანი, დიდუბე გიორგი ჩაჩანიძე, ჩუღურეთი ანდრო ალავიძე, გლდანი ნიკოლოზ ხაჩირიშვილი და ნაძალადევი მერაბ სამადაშვილი. ქალაქის პრობლემების გასაცნობად კანდიდატებს მეგზურობას თბილისის მერი გაუწევს. ყველა ჩვენი კანდიდატის მთავარი ამოცანაა იცოდნენ დეტალურად რა პრობლემა არის მათ კონკრეტულ უბანში, კონკრეტულ ქუჩაზე, ყველა ჩიხში, ყველა ეზოში. ნაციონალური მოძრაობის გნებავთ კრედო, გნებავთ დოქტრინა, მდგომარეობს შემდეგში: არ დაუშვათ წარსულის დაბრუნება, არ დაუშვათ აშენებულის დანგრევა, არასოდეს დაუჩოქოთ მტერს და მეტი სარგებელი მოუტანოთ ჩვენ ხალხს. კანდიდატების თქმით, დედაქალაქის მცხოვრებლებისთვის მთავარი პრობლემა დასაქმება და ჯანდაცვაა. ჩემი ფუნქცია, რომ თითოეულმა ისაში მაცხოვრებელმა ოჯახმა, თითოეულმა ადამიანმა მიიღოს მეტი სარგებელი და მიიღოს კონკრეტული შემოსავალი ხელფასის სახით სწორედ ამ პროექტებიდან, რასაც ჩვენ ვიწყებთ ისმის რაიონში. არჩევნებში მონაწილე პოლიტიკური პარტიების უმრავლესობა ნაციონალური ათეულის ხილვის შემდეგაც დარწმუნებულია, რომ მაჟორიტარების ბრძოლას თვითონ მოიგებს. დასაქმებით მოსახლეობის მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობით ისეთი პირობების შექმნა, რომ თითოეულ ოჯახს მინიმუმ 1000 ლარიანი შემოსავალი ჰქონდეს თვეში, ბევრად უფრო მიმზიდველი იქნება ამ მოქცევისთვის. ყოფილი მინისტრი, რომელიც ჯანდაცვაზე იყო პასუხისგებელი და მისი მინისტრობის დროს მისი გაშვება გახდა საჭირო იმისათვის, რომ რაღაცა ცოტა უმჯობესი ყოფილიყო, ეხა ეს მინისტრი რატომ უნდა იყოს კარგი დეპუტატი? ისევე არ მეპარება ეჭვი ჩვენი 10-ვე კანდიდატის გამარჯვებაში თბილისის ოლქებში, როგორც არ მეპარება ეჭვი საქართველოს მასშტაბით ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატების გამარჯვებაში. მაჟორიტარობის კანდიდატები თბილისში უკვე დაასახლა ქართულმა ოცნებამ. რაც შეეხება ქრისტიან დემოკრატებს, მათი კანდიდატების ვინაობა ხვალ გახდება ცნობილი. ახალი მემარჯვენეები კი ამ ინფორმაციას კვირის განმავლობაში გაავრცელებენ.